გამარჯობა. აბა თუ გაიხსენებთ. ვამბობდით ჩვენ რომ მოვა დრო, როდესაც აი დაერევიან უკვე სხვებს. ანუ დაიწყება შევიწროვებები. მოვიდნენ ელი ავაზე. დადიან მაღაზია და უკვე დაიწყეს დატუქსვები. აბა ესეთი ამბები ხდებოდა ანდროპოვის დროს. მახსოვს ანდროპოვის დროს მილიცია დადიოდა და ესე ავიწროვებდა ხალხს, ქუჩაში რატო დგახარ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩამოვიდნენ უკვე მანდაც, ხო? აი უფრო და უფრო ქვევით მოდიან, ანუ მაღაზიებში შემოდიან, მალე ყველა იგრძნობთ რა. 1 კილო კარტოფილში რომ გაყიდეთ სამშობლო, ისინიც კი იგრძნობთ, რომ მაგ 1 კილო კარტოფილს ტონა კარტოფილს ამოიღებენ თქვენგან, აი მაგის გამო. ასე იცის სამშობლოს ღალატმა. მე არ ვამბობ ეხლა ელიაველებზე, ანუ ვინმე მაღაზიაზე რო იმათ სამშობლო გაყიდეს თუ არა, არა, მაგას არ ვიძახი. მაგრამ იმას ვიძახი, იმას ვიმეორებ, რასაც ადრე ვამბობდი, რომ ყველას შეეხება ეს რეჟიმი, აბსოლუტურად ყველას, ვისაც გონია რომ მე ჩუმად ვარ და არ შემეხება, ვარიანტი არ არის, არ აგცდებათ. ასეა, რასაც დათესავ, იმას მოიმკიო, ამბობენ. აბა, გაძლებას გისურვებთ.